დილამშვიდობისა ჩვენ დავბრუნდით პირდაპირ ეთერში. დილამშვიდობისაც. საქართველოს ძალიან მნიშვნელოვანი საერთაშორისო ტურნირისთვის ემზადება 21-23 მარტს თბილისის სპორტის სასახლე ჯუდოში თბილისის გრან-პრის უმასპინძლებს. რომელშიც სოფლიოს 30-მდე ქვეყნის 300-მდე სპორტსმენი მიიღებს მონაწილეობას. ჩვენი სტუმრები არიან ნაკაკი ლუდია, სპორტისა და ახალგაზრდობის საქმეთა მინისტრის მოადგილე და ასევე მამუკა ყიზილაშვილი, ჯუდოს ფედერაციის ვიცე-პრეზიდენტი. დილამშვიდობისაც, მოგესალმებით. მოგესალმებით. მოდი პირველ რიგში რომ დავიწყოთ იმით, ეს არის პირველი პრეცედენტი ხო რეალურად, როცა სტარდება ასეთი მასშტაბების ტურნირი საქართველოში. ანუ ერთი იქნება გამორჩეული და ამდენად მომზადებულები ხდებით აი ამ საკმაოდ მნიშვნელოვან დღეებს. იმიტომ რომ თუ როგორც აღნიშნე შენ გიორგი, 30-მდე ქვეყანა მიიღებს მონაწილეობას, შესაბამისად სტუმარიც იქნება ძალიან ბევრი. რომ გითხრათ, მოდი დავიწყოთ თქვენგან. მოგესალმებით, დილამშვიდობისა, მოგესალმები ტელემაყურებელს. მართლა ბრძანდებით, ეს არის მართლაც უპრეცედენტო შემთხვევა. შარშან ჩვენს მიერ და ძიუდოს ფედერაციის მიერ იქნა მოპოვებული უფლება იმისა, რომ საქართველოში თბილისში ჩატარდეს გრან-პრის ტურნირი. ეს არის სამწლიანი პროგრამა, წელს არის ჩვენი პირველი შეჯიბრი, ვემზადებით მაქსიმალურად, ვართ მობილიზებული იმისთვის, რათა ტურნირმა ჩაიაროს უმაღლეს დონეზე, მივიღოთ მაღალი შეფასებები, ვინაიდან მომავალ წელს უკვე ეს იქნება ოლიმპიური ლიცენზიების მომპოვებელი ტურნირი. პირობითად მას ჩვენ მცირე მსოფლიო ჩემპიონატს უწოდებთ და ჩამოდიან უძლიერესი სპორტსმენები, ვიწვევთ ძიუდოს მოყვარულებს საუკეთესო და საინტერესო სანახაობად. თქვენ აღნიშნეთ, რომ ეს უფლება სულ ცოტა ხნის წინ მოიპოვეთ. ანუ რა მოთხოვნები არსებობს და რა კრიტერიუმები თუნდაც აი ძიუდოს საერთაშორისო ფედერაციის მხრიდან იმისთვის, რომ ქვეყანამ ჩაატაროს თქვათ ესეთი მასშტაბური ტურნირი. უპირველეს ყოვლისა აღსანიშნავია ჩვენი ქართული ძიუდოისტების წარმატება. საქართველო ძიუდოს ტრადიციული ქვეყანაა და ამან განსაკუთრებული როლი ითამაშა, რა თქმა უნდა. მაგრამ გარდა ამისა არსებობს უამრავი მოთხოვნა, ისეთი როგორც არის სასტუმრო, ისეთი როგორც არის დარბაზები, ისეთი როგორც არის სატელევიზიო უფლებები და ასე შემდეგ. გისმენთ, ანუ რა პრობლემებს წააწყდით და თქვათ, რისი გადალახვა მოგვიწია კონკრეტულად აი ამ ტურნირის სამზადისში? კი, ძალიან ესე ვთქვათ, დიდი სამუშაოები არის ჩასატარებული ამისთვის, რომ ეს შეჯიბრი ბოლომდე მივიყვანოთ. ჩატარებული უფრო სწორედ აქამდე, ათი ჩასატარებელი აღარაფერია, უბრალოდ ყველაფერი უნდა სრულყოფაში მოყვანა. დავიწყოთ იქიდან, რომ პირველი ჩვენი სპორტის სასახლე უკვე აღარ აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რა თქვათ, რა სამ შეჯიბრში ეხება, მაგრამ იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ გუნდს, ჩვენ ნაკრებს 2013 წელს ქონდა რა ვიცი, ალბათ ფანტასტიკური შედეგი შემიძლია თქვა. კი, მაგის შესაბამისად რიოში გადაწყდა ეს ბატონი ლევანია ჩამოწმდა რიოში. ჩვენც ვიყავით და უკვე ნუ აღარ აკმაყოფილებდა ის დონე, თქვა, რაც ჩვენ ქვეყანაში ტარდებოდა, ეს იყო თბილისის საერთაშორისო ტურნირი, European Open, ესე შეიძლება ითქვას, უკვე დაბალი დონე არის ქვეყანასთან და წარმატებებთან, რაც ჩვენ ქონდა. შესაბამისად იქ გადაწყდა, რომ ეს რანგი აგვეწია და გრან-პრის უფლება მოიპოვა ჩვენმა ქვეყანამ, კონტრაქტი გაფორმდა. სამწლიანი კონტრაქტია. პირველ წელიწადს თქვათ, ამ კონტრაქტის საფასური $100,000 წელიწადში გადასახადი რახამ ეს შენ მოგწეს. პირველ წელიწადს მაგას არ ვიხდით, ეს ჩვენთვის საკუთარ პირველ ეტაპზე მნიშვნელოვანია, კი. საპრიზო ფონდი არის ასევე $100,000 ამ შეჯიბრის, რომელიც თქვათ, სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტრომ გამოყო. დაახლოებით თვითონ აი რო ავიღოთ მასშტაბურად, ხო სადღაც მილიონობით ჯდება ამისი ორგანიზება და წარმოიდგინეთ რა მხოლოდ სამუშაოებია ჩასატარებული. ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დავდექით, როცა გადაწყდა ტელევიზიისთან იყო დაკავშირებული ტექნიკა სპეციალური, რომელიც თქვა ამ შეჯიბრმა უნდა ამ შეჯიბრის გადასცემდა, ხო? ამ შეჯიბრის დროს უნდა სპეციალური აპარატურა იყო, რაც თქვა საქართველოში არ იშოვება, ვერ იშოვეთ, ას ანალოგიურად არც აზერბაიჯანს არ აქვს, არც და დაიხმარეთ ამ შემთხვევაში თურქული. კი, ამ შემთხვევაში თურქული კომპანიიდან ვიქირავთ ეს ტექნიკა და ისინი უზრუნველყოფენ თქვათ პირდაპირ ტრანსლაციას ამას. ესე ჩვენი სპორტსმენები ალბათ ფავორიტები არიან, ხო, ამ ტურნირზე? ჩვენი სპორტსმენები ამ ტურნირზე ფავორიტები არიან და ზოგადად სოფლიოში ფავორიტები არიან. ნუ მე საქართველოში კი არა, რა ვიცი, ალბათ ყოველას შურს ჩვენი ეს კეთილი შურით ვიზახია ამას, რომ ჩვენი ბიჭები რო ჩადიან, ყველა სხვა თეშინია იმის, რომ ქართულს არ შეხვდეს და მით უმეტეს 2013 წელს დაწარმატებაც ჰქონდა ამდენი ისტორიის
ამ ხელა ისტორიის მქონე არის საქართველოს იუდოში, მაგრამ ესეთი წარმატება არასდროს არ ყოფილა. მოდით კიდევ ერთხელ რომ დაუბრუნდეთ შემადგენლობას, ანუ საქართველოს რამდენი სპორტსმენი თქვათ წარსდგება ამ ტურნირზე და რომელი გუნდები ჩამოდიან კონკრეტულად თავარი ქვეყნები. ზოგადად საქართველოს არის მასპინძელი ამ ტურნირის. შესაბამისად, თქვათ ამ ტურნირზე ჩვენ ოქონდეს, ანუ სხვა ქვეყანას არ აქვს ორ სპორტსმენზე მეტი სტარტგენის უფლება. Чё рахован вас пенсилевит, чё инцонит категория, чё узгли, отхи спортсмени цару адгина. Чё сабам исэц, из отхи ули икнева, чё нипхридан цару адгин или, мин цква тари сау кэтэсу гунчи пиру или меоре, месамэ ме отхи номер. Эс бича бигаму ули нам шэ джирсэ да, рау ици мэ пикру бро, шэ дэгэ цикнева, чё сабам исэ митро рогорц. Аша шауда туа швили, чё два вис олимпи ули чё ин чемпиони, Аутанжил Чикишвили, Варлам Липартелияни, Дамокруашвили. Ану, Койла Исварсклавичи, Даус, Тват, Винц, ვისაც საქართველოს სახელი და ქვეყნის კარიშთა მაყურებელი. Да, რომელი ქვეყნები არის არიან უკვე ოფიციალურად დარეგისტრირებული რამდენიმე მატჩი ჩამოთვალოთ? კი, ოფიციალურად არის რუსეთი, მონღოლეთი, აზერბაიჯანი, თქვათ. იაპონელები იქნებიან? იაპონელები, აი ეს თარიღებთანა პრობლემა, თქვათ, აი მომავალ წელს მინდა რომ როგორც თბილისის ტურნირის თარიღი იყო იმ თარიღის ჩავს. იაპონიაში ხა აქვს შიდა ჩემპიონატი და შესაბამისად ვერ მოახერხეს კი ჩამოსვლა. ეს თარიღი თქვათ რაღაცა ქვეყნისთვის მიუღებელია, იმიტომ რომ მათ აი თქვათ იგივე საფრანგეთს ახლა საკლუბო ჩემპიონატი აქვს შიდა. მაგიტო ვერ მიიღო მონაწილეობა. მაგრამ ჩვენ რო ჩაგვეტარებინა თქვათ რომ რას თბილისის ტურნირი ტარდება თებერვალში, ამისათვის კონტრაქტის პირობები არ გვაძლევდა საშუალებას, იმიტომ რომ რაღაცა გარკვეული ეტაპი 90 დღით ადრე უნდა დაწყებულიყო ეს ყველაფერი. შესაბამისად მომავალ წელს შეიძლება ამის გადატანა, უმეტეს მომავალი წელი სალიცენზიო იქნება. Да, певрат масштабური იქნება ვიდრე წელს. А და ასევე მნიშვნელოვანია ისიც, რომ ქალი სპორტსმენებიც შეიძლება მონაწილეობენ, ხო, ტურნირში. კი, როგორც კაცების, ისე ქალების ვიხილავთ სპორტის სასახლეში. კი ბატონო, და უახლოეს გეგმებზეც რომ გითხრათ, ვთქვათ რა მნიშვნელოვანი ტურნირებისთვის ვემზადებით და რა გვაქვს სამომავლოდ ჩაფიქრებული. ძიუდოს განხრით თუ საერთოდ ზოგადად სპორტზე ვისაუბრებთ? ამ შემთხვევაში ძიუდოს განხრით. ძიუდოს განხრით, ძიუდომ იმდენად სერიოზულ წარმატებებს მიაღწია გასულ წელს. ასეთ მეტყოლებს მე მგონი აი აქ წარმოგვიდგენია, რომ გითხრათ თან თუ შეიძლება. კი. ესე იგი ჩვენი მთავარი წარმატება 2013 წელს იყო რიო დე ჟანეიროს მოპოვებული გუნდური ჩემპიონატი. მსოფლიოს ჩვენი გუნდი გახდა, რა ვიცი, წარმოგვიდგენილი იყო დაახლოებით 100-მდე ქვეყანა მსოფლიო ჩემპიონატზე. გუნდი იყო საუკეთესო გუნდები როგორიცაა საფრანგეთი, იაპონია, რა ვიცი, ყველა ის ესე თქვა ტოპ გუნდები იყვნენ, ვინც თქვა ზიუდოში რაღაც პრეტენზია აქვს. ამ კონკურენცია ჩვენმა ბიჭებმა გაიარეს, რა ვიცი, მართლა დამაჯერებელი და ფანტასტიკური სანახაობა იყო. მოიპოვეს აგერ მსოფლიო ჩემპიონატის სტატუსი, ჩემპიონების სტატუსი. იგივე არის ევროპის ჩემპიონატის ანალოგიური გააკეთეს, მოიპოვეს. აი ამაზე მინდა ვისაუბრო, ეს იყო 2012 წელს მოპოვებული ევროპის ჩემპიონატის თასი ჩელიაბინსკში. რაც ეს თასი თვითონ თავისი ხარისხით და თავისი სიმძიმით ძალიან მნიშვნელოვანია. თვითონ პუტინის საყვარელი სპორტია ძიუდო, თვითონ ძიუდოისტი იყო და ჩელიაბინსკში მაქსიმუმი გაუკეთა გუნდსაც, ყველა რომ მოიგო თქვათ რუსეთში დარჩენილიყო ეს თასი და სპეციალური შეკვეთით დაამზადებინა ეს თასი. დაახლოებით თანხასთან ძალიან ძვირად ღირებული თასია, თანხობრივად ვიძახი, თუმცა ჩვენთვის ამას მნიშვნელობა არ აქვს თავად. ჩვენთვის დაამზადებია. ხო და ანუ იდეაში უნდოდა რომ დარჩენილიყო იქ, მაგრამ ნუ ჩვენ ვიჭებ ამ რაკეტეს ისე რომ ხო. ასევე არის ჩვენი გრან-პრის მედლები. კი, წარმოდგენილი ის გადაეცემა წარმატებულ სპორტსმენებს. ძალამაზი მედლებია და რაღაც. თავარია მაყურებელი მოვიდეს და ძალიან კარგს ანახაობდეს. და დასრება როგორ იქნება მართლა? დასრება სამინისტროსთან ერთად მაყურებელს გაუკეთეთ საჩუქარი და პირველ წელიწადს იქნება უფასო დასრება. ან თავისუფალი დასრება. ანუ მართლა ძალიან დიდი მოტივაცია ვისაც სურს რომ შემოაქტიროს, მართლა თავისუფალი. 21-დან 23 მარტის ჩათვლით ძალიან მაგარი საათი. როდიდან იწყება? 21-23 მარტი ქართული სპორტის გულშემატკივარს ძალიან საინტერესო ვიკენდები ელოდება სპორტის სასახლეში, ვეპატიჟებით ყველას, რათა ჩვენი თვალით ვიხილოთ ქართული სპორტსმენების ტრიუმფი. კეთილი, ჩვენ წარმატებებს ვფიქრობთ და იმედია ყველაფერი კარგად ჩაივლის, როგორც გაქვთ ჩაფიქრებული და კიდევ ამაზე უკეთესად. ჩვენ კი ამასობაში გავალთ რეკლამაზე, რეკლამის შემდეგ სულ რამდენიმე წუთში ძალიან მალე დაგიბრუნდებით, ასე რომ დაგავალთ. დროებით.